Ama se kovayamaz. Davay nasıl çıkardın? Davay kafeyle kurtarlısın. Hala imuşa var, doğu kaça var. Ara ak, piç var günde. Var bir şey ara ak. Okur ara ak. Gelmiyor, o işte bitmeli. Taşıyor biz var. Davay davay. Vlogi numeri 13-ի ябիջեմ։ Ամտե մի 13-ի 13-ի Ազե 19-ի ամը։ Ո 19-ի იყო 19-ია։ Իստեղ չիրացա արա։ Արդյո՞ք մամդեմ վլոգիա։ Դամ միդիվար։ Ձոնը վիղացա արի։ Ասուրեջի ոնա ու իմ ծածաոտ։ Մի վար ասուրեջի։ Արդյո՞ք շեմելեա։ Շեդի, բանջարաստան ջերի։ Օպերատորը։ Էգուջա, օկ։ Քեդան դավե դրիֆտի, դրիֆտի։ Հա դրիֆտի 7-ի կացի միզիս սեդանշի մարշուտքա մգոնիա։ Էս ամիտ երթովի քին, վե։ Ախերա շոփերի խարի կամերի դասը։ Ադ ռամդենի չեգնիկա։ Ռա բիլտի կա։ Մուսիկաები գինդա ბიჭებო։ Մատխո, ռա։ Բենզինի չասքնա ու նույնոտ։ Երթի մուսիկա դա մեյվա։ Օ, մադաֆակենա։ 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 მასურეთში მოვედი. ჩვენ მისტიური ადგილია, ბრატ. ჩვენ ვართ საქართველო, მოვედი. აუ, ეს გამოყვა. ეტე და ხუთ აი მამ იაპანა. მოდი ერთა, მოდი, რა გაყეფებს მამ. მოდი, ება. ცეთს რაღაც მოდია, შეგიშალე ხოლმე. ანუ წეგენ ხო ყეფავდა. რა თქმა უნდა, ქართველი. დავა, სახში, სახში. სახში. ოსრო მიქიცინებე ხა და მეორე თო ჩამოვილე აღარ დამიყებ. და ის მაკაცებსაც გადაძახე წნარად. აბა კარგად. აი ეს აი ყურებს. აი ძმა მოყვა. ი აღარ გიყებს. იჯოა. წნარად დაიწყო. აი შოთაძები ახაცა დაიფარე. აი ფაზრა ბრატ. როგორ აკეთავენ ჩემი კარგი? გადარჩა ხიდან. მოგმა ხელი მოიწა და ტელეფონს უყურებს რა მეყოლე ხოთ უკეთე. არა კაცო რა ძაღლის გვეშინია ხო არ გადაო აუ არ გამოვარდეს ჩემი აუ ამარა უნდა მიქნას ვიცი ეს გაიჯი და მეცხვარე ეს რა არის ჩია ეს რატ სალამ ასალამ ალეიქუმ სალამ ალეიქუმ და ალეიქუმ და სალამ დაო ეხა მოვიგოთ რა მე მეძილება და ტელეფონი დამჭა მანქანაში. ხო და მუსიკა მაინც არის ის. მანქანაში გაწეთე ტელეფონში და პარო ზუკექს. აი ნათურა. ზუკებე. ნათურა ვიყო ისიჩი. გააზრე საღულში. გაწყვეტილია ნახე აბა. აბა და რათე კი იცბა. არა. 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 ოხერი შოფერი ხო არ ჩალიჯობთ ხო არა? საკვესო ჩავსვა. საკო ეს. რა დავა ფიქსირე? საკო ეს. და მე რე ჩასურე ჩავაგდო. იხოს ესე უკეთ. იხოს ესე რა. არა გავშდეთ. ხო. ბატალო ის გეშია. ოღონდ მარტო მოხსნა გოგო. მე ზარეთო. გოგო იმარო ისე დამყარე. ჩელოსო მეც გამომაჩინე. ხუდი შემოტყუფა. აი არშება ხეშა. აი ერთადვიარო ცხოვრების გზა. მაშ ერთადვიარო ცხოვრებაში. დაიმთვარეს ერთად. ბიჭო არ გეშია. ჩემო. არ გვეცე და შ. არავის გვეცია გუჯო. რა შეგვეცეს ბავ არ გვეცია. გვეცია და ინტერესია. რავი ამ ცხოვრების დედა მოტყან მე რომ. მამალი დედალი სათქოთ ნანა. ლოკოკინა თავისით რომ მრავლდება იცი ძმა, დედალიცე გადა მამალიც. შეუძლებს ასალი. მაგრამ შეიძლება ფოსტა და ძალიან უნდა გამოეს. უბე ურას ჩამს გი. გაღვებოდა მე გვენდა. ვინი ჩალიჩი ფოქსი მაგის ეს. მე ხო იცი თუ მე გა. კოპა. ქუჩას გამზრე ეს ახალ ზემოს. ფერა საგათოლა. შარა ყველა მაგრამ მოვიცა ისინი გააზრე რა ჩიქები ხომ მითხარ ნაშები გააზრე რა ასმეთი კარგად ნაშები გააზრე ზუკამარა გზაში არ ვარ ჩეჩება მე რე ვეტყვი გზაში
გზაში რო ვიდი. აუ, გუჯა იმენა დასტოინად. ეს უეჭველ ჯეტიასია სადღაც გან ლოს-ანჯელესში. აჩავანე გაიგებს დავდივარ. Hey, das aitokhni brada. Sigaret swe tsevu kanaob da velodebi rodis gatendo. Sati romelia shechi. Bturao 6 daiqeboda. Au. Kho, qolaze gadaoba gitkhat ra. Ekha chemeb sakhshi utkhari. Ro urchebodi isanshi ra, andros isnidan oar randen kilometri chors. Uechveli 30 minimum ara? 40-ით იქნება ძმა. 40 კილომეტრი chors var ra. ასურეთში ვარ თვითმე ფულცით. ეს რატომ მინდათ ეს ხარ? მაინც ჩანს გაჭი. აა. ეს არის ლაი ეს არ ქვია ბექლაითი არის ანუ ოღონდ გაფუჭებული გვაქვს ის. მომენტში გახლავართ ხო? აჰა. ისნი. ხო დედიკო დედა ამას თუ უყურებ. არ გამიბრალდე რა. ტექნიკურად არ მოგიტყუებია მართლა ჩვენთან. ხო მართლა შაკო და ზუკასთან. მოიტანე ბიჭო მოსატანი. მოიტანე ბრატ. დადეა ბა. ეს დაიცლება არ დააკლდეს ამას. 2 კილოგრამი. 2 კილოგრამი. შემოგევლა, შემოგევლა. აი, ასე ვსო მოგვარდით და მოგვარდით. შემოგევლეთ, მა, ჩასწია ბა. ენაცო. სიტყვის კაცი ყოფი ხარ, ხო? ენაცო. ჩემ ლოქს რო ელოდება კამანდარა და კომენტარები ესეთებია ხოლმე რა. ჩუდებ დადე. I can't focus right now man. Debdade. Debdade. Drone-ის გაშვება in action. გახსოვთ? დიდი ვეტალეტ რომ მოხსენით რაღაცა ტიპმა რომ მოგაკითხათ მე. აა, ხო. ზუმაგად ხევეს, ხაჯები. აი რა შურდულები რაღაცა. შუბებს ეს რო და. ბაბა. კაი, კაი, კაი. ოკ, ოკ. ფიზიკა საერთოდ. ბიჭო, просто არ მინდა რა, კაი სიტუაცია. Просто მიცოდება, მიცოდება. დობლიანი და. ჩაკეტა, всё, და. გაიცო, ბიჭო, ხო, გაი. დაგი. ო. აქ დააყე პროს გასახანი მიეთო დაგისტო. ვერ კეტავ შე. აი შეჩი მაუსულია. ავისულები. ავისულების მეშინია ბეჯო გული მემდის. ოუ, ბიზნეს მამალო. აი ბიზე, მოტები ყავდა და არა მას. არა, სად ყავს და მალული ყავს სად. და მოტები კატა შეჩე. რა ყოლები არიან? ოი, რა პატარები არიან. მეცმანა. აჭნევე. ციცინო მე ვარ, ციცი. საკუ მოერთი. ციცინო და კომპიუტერი ნინი ქვია. ვა, მოხიათო, დატოვა კომპიუტერი. გავძრომ ნამბოზარი, მაგრამ ფანჯარაში გაძრავ. ფანჯარაში გაძრავ? ამ ფანჯარაში? ო. რა დაო? ისინი სამოგზე გამოვიდა, ჩადი კომპიუტერი. ეს მაგარი ძმა დატოვა. ჩვენი ბრატია, დაჯექი. დაჯექი მოდი აქ. მოდი გასწავლო, მოდი. მოდი აქ. დაჯექი. დაჯე. დაჯექი. დაჯექი. ოჭა. ე, თითქოს ჯდება და არ ჯდება. ხადაო. ამას შეხე. რამასტია. აგა ძიქა. ხატი არ შეიძლება ბრა. თუგადო, მოდი აქ, მოდი, ჩემაიკა ჩავაცვა. მიდი. არა, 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 აი არ ჩააცვა. მე რო ვეღარ ჩაიც. მოდი ეს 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 ის ხარდა ყარო შეჭავს მე. არა ძალიან აუმია. მოდი გადაუღე. ძინე. დაანცადე ჩართო ფულა კალიფსი. თუ დებ და. სხვა თუ არა ვინ. ეს უნდა ვაჭავო. მოდი აქ. არა ჭავ. ამ ხორ შეჭავს აუ. კატასტროფა. კატასტროფა ნახე და კატასტროფა. აი ქათო. აი ესე უჭრედი. აი აი ძმა, ეს არის მაგამზარეული ტიპი არის ეს რა, იმენა იცის ნახე. პარათიკ და აქ შევწვით მა და იმენ ნახშირი ვჭამეთ. აა რა ვარ. ჩემი გაგი. საიდან მომიყარეთ? აი ფიქავ. აი ფიქავ ტრაფიკში ზემო. ასე ჩემი გმინდა შევწვით. რა ჩაყო? რა ჩაყო? რა ჩაყო? რა ჩაყო?
რა გეძმა, სუ გამოჭამა, წაიღე ჰა. დედა მოვკან. რა და ვიზახეთ მაგალითად. ხო, გარეკიდან რომ მოვდიოდი, ძახს ახლა გავდივარ და გაგდებული ვარ, სულ გამოდიო მართლა გაგდებული ვარ. მე ვითხარი ბრა, აღრება თქო უეჭველი და არაო. ისი რაღაც მარ, პური მარელი რაღაც მოაყარე რა. იმას არა ჭამ. საფურები სადა? კაი ის ყატალი შეჩემა წერა ფანჯანში იყო და ამას შეახტა ტყუპი წეხლით. აუ გასაღები ჩაკეტა ამ აბუზანს. რა დაობეხა სალტოები ვაკეთო ფანჯრიდან? ოკეი, ძმა, ვიზენაკლები ტოლერანტი ვარ. ვიზენაკლები ტოლერანტი ვარ, ვერ გადმობა? მან ხა ეს გასაღები სადა? ჩემი კარგი მოვთხარა და ვარ. აა დაითრიეს გუჯა ცოდვე მაუწია. წკინვალე შეტევანი კათიემჯის მიერ და დაი დოლელო! ო ბიჭო! კაი! კაი ჩე! კაი! ჩაუი! ეს კარი რა? ე ჩე მი! ე აი დაი ჩე ჩემა, კაი ხა თორე ავდე. ო! გადაღებულ და ფიქსირებულ. ეს კარი ხავდე, მანქანის დასაღები აქ ხავდი. ოპა ბიჭო, ხედი, მარა რა ხედი? კაი, ახლა ასაკი გიგაცი რა, ჰა, რა, ჰა, რა. ამას რა. ამან გაიტანდა და. ვერო. სულ ამას რო ჭამ ამღავ. ეს დავითი, მოდი მომიჭახუნე. დაპლედები გიდოს. თუ რა მე მანქანაში შევიძინე, შემო დაგხოვ. მანქანაში მევიძინე. გაგდი და მე დასკრინეთ რა. თუ არ გეწყინება თქვენ შემოგიო. აი ეს ეს დასკრინე. მოიხოდე? სად არ არის ჩემი მანქანა ეხა ტიტა სმო. აუ ვიცი რატომ ას არის დაგროზი. არა მაგაზე არა. ჩემი მანქანა ეხა გოში ტირისო და დაფურე თორე სუნ გაიჭვარტლება. გაიგენიკა. ჩემი მანქანა ეხა უეჭველი გოში უბენზინო ძის და ტირის და. და ეს ვიდეო დასაწყის იქნება თავის წყრალი. კარჩო ვაფშე კამანდამ არ იცის ვინ ვინ არის და ეს არის რატიელა ზედ სახეზევე დაინახავდით Facebook-ს ან Instagram-ს. იაპ. აქი ჩვენი რიკაშეტა ზუკა. ეშაკო. ეს საბიასი, ჩემი ძმა, საბიასის არხი შეიძლება იცოდეთ ბევრმა. ეს გუჯა მთავარი რიკაშეტი. სიჯეი. ხო, სიჯეი, სიჯეი. წინა ვაგიდან 16 ალბათ, ხო? საბას დაბადების დღეზე ეს იყო real life CJ და ის ყვაყვა ჩემ მანქანაზე რატოა გათხლეშილი არ ვიცი მაგრამ როეცდები ხა ჩამოაგდო სახით ვახო ხიალო და მე ვარ და მე მიცნობ და არა კარში წამო ჩემ ზარები ჩემთვის ბიჭები ხართ ბიჭო უძველი ბიჭები ავიყო ბრა რესტორანში როგორ შეკეთდება ხო აზე ხართ თავს ხა ხო სულ ვაფშე დაო რა ჩალი გაწიხელები რას წავ შაკო? ბევრი ტვინი არ მოყანა ახლა. 11 ტვინი გაქვს. მოყე ჩუპი გააძრე ხა. ო, ისოდი ხო არიცოდი? არა, არა, არა. არ არის არ შეიძლება. არა, ეგრე რა. ო, პოსტა მერე ძალიან ეს მეტი პიჩი ჩთება. აუ, ჩამოწერე ჩამოწერე. აუ ხატაო. ძალიან მაგარი გამოდის ხოლმე შვილია. ეს მე რამდენი პრობლემი მოსკანის გამენის ტოხნარი მოგებინა. ხამის თუ გაათებ და გაათებ რეალობას და თუ არ მინდა რეალობა ჩართეკინა. და მე რამდენი გაფთელი ბრო, ასე ის უნდა ფაკებინო. მე თარა მოკლეს ფაკელი ბრო. მე ის გამანა ფაკებინა. არ თუ და მე დაწენინა. მე მიდე შომინდა. დაიღალე ბრო. გოლ შეხედე, გოლ შეხედე სატრაქში. ეხა შეხედე. აღშიდებ რა ამსანცას დავალალებ შეჩიმა. მაგარი ფეხები ძვა ძაან ბიჭო. არ გინდა რომ მოიგოდო? ბიჭო, მოგოდილი ვარ, უბრალოდ ფეხები წვეჩი ძაან ძვა და ცოტა ხანი მაღალზე უნდა მეტოს. მოკეტოს. რო. ეს თავის ტიქიებში არ ჩალიჩობე. დასამი აღებე. აა. გამორთეს დედა მოტყნული დაგვაძინე რა ჩავიდე ხა სახელმა გავა
განრისხებული თიანჯი რომელსაც კივა ფეხი ბიჭო ვაფშე ყველა საკაიფო აიმაზე რამოდენიმე კაცი ხეთ და აქედან ამოდი და აიმაზე საკაიფო ესო ისეთ ესალ უნდა დავაქვს თუ ისეთ ესალ უნდა დავაქვს რომ ამჟამად ოცეს მიხედი რა ი ბაზარი არ აი ხი ხედე მთარვა ჩამოწოლილი აი სი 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 ხედე აი ეს იქნება მე სუნთეო კედელზე რა აჯაო ძალიან გას ეს შემოდგომაზე წითლდება ე დავაგვიანეთ და მომპარავი ფისაო ხახი ის ზაღლი ბიჭო ხო მაინც ერთად არის მაინც ის ზაღლი აღოს ზაღლი ისი ზაღლი კატასტროფა გაიგიდა ეს დაიწება ბრატ ნამდვილი ზაღლი აბა რა შვება გიგოდა რატი რა შვება ნამდვილი ზაღლი ოთხში რაღაცა წონსავი გამახსო ყოველებს წონს ნატურებს ამწოს და ყოველებს იხოდება დრონი. კოპტერ ტექის დრონი იხოდება. იმედია დატანგები. რო არის ხო? თექვსმეტი. ეყოფა? წესით ეყოფა. პორტრეტი მისაუბს, აუცო ხეთში დამიწერა კარგი. მომენტს მაგ ეგ ერთი შამპური მომე. ჩაყარი ვაფშე მე ხოს ვერ კიდე. სააკაზეები მე. ეჩოპი მოიტა ხო? ლები. მენა თუმცა მე ლები. აქერ მე ვასება ჩი ტელეფონი გააჩი. ყვაყო, ეჩოპი წამო. ყვაყო. ეჩოპი კი არა ის რაღაც. ეს რაშიც არის? მოგდებით. ყო ადამიანებს რომელსაც გაცხადებს. გაცხადებული გაგას. გადაგისხავს? კოაკოლა. ამანდა კოაკოლას რო ეძახი დამღონე. კოაკოლა. კოაკოლა. მაგრამ ერებს. თუ რა კოაკოლა დამთიე რა. კოაკოლა. კოაკოლა. კოაკოლა, კოაკოლა. თავორიანა. ფანტა კოლა, პეპსი კოლა, შაშა კოლა. მე ჭამე. გინდა ძმა შაშა კოლა. მაგარია. ა მეზამ. სადა სადალე და კუნძი უჭირავს შეიძლება. მორს ამდენჯერე სამანდარი იყოს სუეგერეული აა ბუჭო ხეხი ხვალული ცოტას მანქანაში ცოტას მეღდევაები ხეხი ბეულია ისე არა ბეულია არ მოდის ხაყლები კიდე ცოტა ხარ დაიცა მაგრად ხეხები ცხელშიო ეგანაც არ დავწერ უკვე დავწერ შეფო დამეხაში 15 20 წუთი და დავი აი გენ აი ყარი ბუჭო დავი ხე და თუწა იყოს აუ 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 აიყარეთ გავე აიყარეთ და ყველა და ყველა ეე ალეო ყველას რომ აღერეძება водка пива водка пива под конец корпоратива под восточные мотивы выполняем нормативы водка пива водка пива под конец корпоратива ты уходишь так красиво ча вохай вохай эшас гоушкебо ბაბი დავში სანს ვეთ მაგობრ დამიმა თუ ე ე აი ტიპი ცოტა იმენა სვეჟმა გოგოებმა დაავადეთ გუჯასა აი გამოვიდ და მოხოლო აი
ეს ისეთი ყავს ემი ბრატ რომელი გოგოებს ეუნება ბრატ ჩემი გოგონი ბრატ ეს ისეთი ყავს ბრატ ძმი ეს ისეთი ლადა რაყავს დანახი ველოსიპედი რო გადავს უსწორდება რა ეს ისეთი რას მომიცეს შეხლეო აი, გეები ხوار ხარ, აი. კაი. აიო, შენ დაუკარ. რა? აუ, ეს ლიყო ჩემი. მე, ჩემ შენ. აი, დავაჭე. შენ გერები შეშაი მათ ვერვედე. მე ძანა, ნაუში. ზუკა ნახო. შეპოჭვა. აი, არა, აბა, ხო გავიდე და მე დავიზინოს რა. აუ, არა. შენ თავს გაფიცი, მანქანა გადა. აბა, შეხედე რაც. საფასულესია ხა. ნუ, მშტავი ისე ხალხი ტრაქში. ხელი გამში პოზიციაში მომართო. აი, აკაჩო, აი მენა ოპიუმი, ეს არის ჩემი ოპიუმი. ჩემი კარგი მოვთან, გადაო. გასვეჯი ხებია. მოსაწევი. პატარები არის სამი, ოღონ ვიცი რომ დედას მოგნავს. ვარ, ეკლეო. აა. აა პიმნოი შემუწელოს. აბაზანა გავიდა. ბუდის გარდა ყველაფერი დაასხა. დაასხა. პიმნოი ხო ვარ თქვენ პიდარასტეკო თქვენ. ეხა იკაიფეთ. იხოდება ბიჭო ბაჯოკერი. მიდი. აი ჩემი კარტი. ჩამომალე. ამ თქვა 4. ერთი რიცი წაიღებს ნახოთ. ნახოთ რომ განვითარდება მო. ისევ და ისევ გუჯა. კვაპასაბიეს TMG-ო. ჯოკერი ვითამაშო, ჩემი კარგიც მოვტყან. ნარდიგია? ნარდი. ვიცი, ნარდი და გაიცხოვრება. გაიცხოვრება და ნარდი, მაგრამ ასე. რატრიალდით ბიჭები ყავაზე? იქით უთხარ. გადაგვამისამართეს ზურ. იტოქში, ახლა მივდივართ ტბაზე. აუ, ზუკად. წალი დავალევინეთ რა. ბიჭას გული გოგზა. ჰეი, მოიხოდეთ. დაჭერს ამას. გუჯა რა წამოხდა იცი? გაიგვიძე, გავედით. ფეხზე დადე იცი, ჩემო რა გამოხდა? შაკი. იდექი არ დაიჭ, დამიჭი. დრონი ციხოდება, ხო არ დატენილი, შეჭ. ნახევარი არა შეჭენა და ხე შევა. ვეყოფა მონთელი გზა. ზდაროა, ბრატ. შედი. ბაუნდა. და გახსნი შეჭ. ამო ჩავკეთეთ კარგად რა. გახსნით. აუ. მოდი მაგას მე დავიჭერ. აუ და შენა კაჩავა. კაჩავე. იგი ჟორ.
ხო აი ძმა. აი შეიძლება გააჩერეს ეს მაღაზიაში ჩავიდე. აი ეს კლდე მეოსება ძალიან. ის რა არის იქ შეჭი? ეს რა? აი იქ ჩავი. 3 4 ეს ისუს ხება? არა. არა. აუ რა ლამა. ლამა ყავს, მოული თუ მოწყიტავ. აი შემო იქ არ მაძრომია რომ მომეტყნა ფეხები მტკივა. ეს ნახე, მოდი აქედან. ბიჭო, ბრატ. რას ვერი ფეში? აა, აქ ვერი ფე, ბიჭო, ხეები და ის და რას რა შვებით? თუ ქორმა მოიწიე, შეიძლება. ზეზელი კლან. დოდო, ბაჯო, დოდო, წამოი დოდო. ო! პაპა ნელა ე. უნდა შენ. ის არის. ხა ხვებია სხეში საერთოდ. ნელა. ნელა ჩამოდი. აი, იმალებო და აი. აჩალი, ო გვიგა, აუ შე და არსენალი, ხო? არა არ არსენა ხო არსენა არაბული ბრატ არაბთა ხო ქვემოთ ატაკა ცმალებს და ბოლოს ახლა გადაო იმენა გამოქვაბულ შიტიპი აი ხოლოსთა თქვი ეხოცი ჯახალე ბოზო მოი დოი ტანე თაქ მოიშვილი ვიყო ამ სადა ვარ? ჯუნგლებში მგონია თავ. ადრე ბაა ძედა მო. ეხა წყაროა დაილევა რა. უმანჯი რო გაიჭიქა. ანუ ნაძირები. ო, დაგაწველო. აგე კი ფოტო რა, იმენა მიქავი. ო, იმენა აქ მინდა ფოტო. იმენა. ფოტო აქვს, ვсё. ნახსო, თუ გავიჩეცი. გამდებოდა ხო თან? ბიჭო. აბა. ობობა შეხედეთ ესეთი ნანახარ გიწევება. თან ჭავს. არ დაგეთ, არ არ ძალიან ახურდა, ნუ. ამ ობობა შეხედა. წავიყარე. როარი ეს? აუ ეს ისაა, შეჩება. იმაში რომ ყავდა შენახული, გახსოვთ ვიღაც საფასეჯ და მე ეს ულბაში, ულბაში ვარ. ხო, კარტოფილებს და რაღაცეებს ჭამ შეჩემა იმე. არა, ლამა, ამდენი ხანი ვიდი ვერ გურობაში. მიდი ყვა, ყვა. რაშვები შეჩემა. ის ადა ვიცი ზუკა ვერ გადმოყვან და გადმოენძრიე უკან ნაპირებს ზედადე ხრად ვერაკვებსაც დავადე და გადმოყვან ეხა ამას დაადეთ 30 ფეხზე ეგრე დაადე კი მაგას აი აგერო ხა ხო აი მაგას ეხა მეორეს ისე გადმოედ ფეხი ოდნა ვარ დამედია აგერს ლოდი ჩავაგდო არა დიდი ვატარაა ლოდი აგერ სასწაულს უნდა გავფალე კომბლე ამარცა ტიტველი ფეხები შე ვარგავსები ხალამიდან ამო ოე მაგ ფეხებს მე ბაგაჟნიკში ხო ჩაგაწყობინებ ხო არა ხო ჩავაწყობ ხო ხო აი ეგ ლოდი გადმოაგდეთ აქ და სიმია და რა ასოებს ტიტველი ჩავდები ეს და გარდა ალე ფამდე გადაიყვანე ფამდე ფამდე ჯენტმენ! ეხა უკვე ხავ. აი, მიდი შეჭი. ანუ მე აგიღა დავითი კრუბებს. ტელეფონი მისაც მოგადააგდე. აჰა, ეს სამწუხაროა. დაგვა. აუ, ამას უნდა დაიდა. აა, და გადმოვიდა ბიჭო. გაწყობა, ეს ლიკადრი. გაგ, გადი.
ჩამო წეთობა რომ ჯეტიაშია გაზდილი აქ ვერ გადმო. გამოვიდა. დათი! სამის ის გადმოვიტანე რეაქცია. აი გადმოვიყანე, მოდი რა. მოდი გადმოგიყვანე. შენ რა უნდა გაგეში ხო? ზური ანა შახაშეც. ფილა. აი გერმენ, აი გერმენ, ტრაჩი ყავს ვერ გაყვეტრებენ და თუ მოგა ხო არ არის რამე. თუ არა და ამჩენ ორთა. ხა, ჩავხტი ტალახში. ჩემი და აღიარეთ რა, ტალახს არ წფეხ დაუგაინახი კლენ, მოდი. ამიჩე ფორტი ბოიარდია მე ვიყონა ესეთი გავიარეთ უკვე სადღაც 4 ვერანაირად რა 4 გავიარეთ ესეთი ვარ დაგმენ ბიჭო უყურე დააკვირდი წალში როგორ უნდა გაიარო ესეთი ლეზე კიდია შეხედე ყველა მოვალია აი ხელი დაუშვი ბიჭო აი რა თქმა უნდა ხვირი დაესობათ გა ძალიან მაგარი ადგილები გავაზრეთ იმინა და აი სადღაც ჯანდაბაში ვარ თამასულდა აქ მიტოვებულია წამო რა შევიდეთ ხმერც ბიჭო წამო ე შაკირა ჰა და ვინმე მოგოგო გაიშტოს უნდა მოიყავეთ რამე არ ჩამოინგრეს საყვარტ ჩემი დაი ეს ვები წერია. არა შეჩამ. არა ბაცო. არ ჩამოინგრეს ხوار გადაო. ესეთები აქვს. მე ჩავალ, მაგრამ არ ჩამოინგრეს. არ ჩამოინგრეო. ესეც ამაზე რო ავდივარ, ესეც არ ჩამოინგრეს. არა ბიჭო, ფეხი არ გაგიცულდეს არაფერი. ხო, ხო. აი, ყლეობა ჩამო. აი, ყლეები, ბაცები ჩამოსული. რა რაღაცა რიტუალები აკეთეს რა. ალო შე ძალიან ტანჯვის მერე მოვედით რა და მე შეგანახოთ ამ ბუშკს გავწდე მოვედით თუ ამოვხოხდით ამოვხოხდით აი აქ ხა ჩავხტები დაგხვდებიან და აუხარდებათ, რა იცი? ამევედით როგორც იქნა. არაფერი არა, ჩა. სულა სალოცავია.
შეიძლება შეგნით ხო გადაღება? აიწება. აა, აქ უნდა დავწეროთ, ე? რა უნდა? ის ვიყავით. ხო, შეიძლება აქ შვილებთან ერთად ამოვიდეთ და ეს ვნახოთ. რომელსაც 2011 წელს. აქ მიახო არა, დაიწიე. გადაუღე. დაიწიე. ხევი. ჩანეთ ახლა. ჩანეთ. გალიეთ ჯიგრებო. აბრა დევრი მინახია. გალიეთ ყალი. ეი დავლე. შაკო. დევრი მინახია, ხელშეო ქიანებო. მიკალოზსაც მოვაგენით. უბრალოდ დაგვირბის თუ რა შეჭიჭობს და. ატრიალებს. მანქანას ატრიალებს მე მგონი. ხელა გუბოციში გაკუების უნია სუნია კეთი გამივარ და როგორ არა ჩემაც საგადელო ასანთში ჩამოვიდით რა ბიჭო, ვა და ვიშლებით, ვაგდებით სახლში. მაგრამ ეძინება ჩემი კარგი. ყველა დაღლებები ვარ, ისინი. დარო, შეერო. სიგარეტი. სანთებელ გააძრო. ასანთი შენ გაგო ბიჭო. არმა. რაო ბიჭო? რაო, მარტო დაგტოვე ეს? მოდი, მოდი ჩემთან, მოდი. რაო, რაო, რაო. დაგინდა. აი, მოდი. კინდა მოდი შევდა მოდი რაო ოპ კამერა მოდი შევდა ტოპი